Իբատոնո, ես արիս դղես պալազի ակտորոր թեմա, դա չեմ է գանցխադեպած, կարգոլ ուտիլատ ամսակից եխմիանևա, դա եխմավուրևա, կանսակութրեպից ապրեզենտո արջենովի շետեգիտան գավոնդինարը, դա իմ շետեգիտան Սազուգադոյուբրիոբիս կարգորդիլատ մոտխոնա իմասան դակավջիրեպիտ, ռոմ պրեմիեր մինիստրիս կանդատուրա, ռոմելից խալ տասախել դեպա, բիզինայույնեշույլիս միեր, անու բիզինայույնեշույլիս շեմցուրելիս վինավովա, խալ Սանում արգադավուդո ես սագիտխի պիրդաբեր ույթույրոմ չույն պրեմիեր մինիստրիս խոյլազը ռիալում դա խոյլազը նիսաղպ կանդատուրատ գոյսախեպա շինանը սակոտա մինիստրիս իրակրի Հալիբաշվիլիս կանդատուրա Սարսաղա չէ իզլեպա իտկասրոմ բիզինա իվանիշույլիս, ան բիզինա իվանիշույլիս բիրոնեպաստան, իս ավտորիտետան միախուլովուլի բիրոնեպատ, գեմանդան մինիստակապինին չէ արիս խոլոդան խոլոչ ինանգասակութա իմոքումեն դա իս է ռոգորդ պոլիցիա մոքումեն դեպս Եվրոպուլի ծիվիլիզացի իսկույականևշի դա մաղալի դեմուկատի իսկույականևշի դա պոլիցիս դե պոլիտազիզացիամ, պոլիցիս գակետիլիշոպվիլեպամ Չյանի դա չեմի ես արգումենտ էբի խարդեպա կիտև էրդի ռամիտ ռոմելից ավուցիլուլը տաղսանիշնավի արիս։ Չյանց խարդ արսեպուլ ինպորմացիիտ, դա ես ինպորմացիա արարիս արանայրատ տամալուլի, նացիոնալ Հիվի թարգամազիտա սխատա ինտերյու էպշի, թու գամունատ խոյամշի, սատաց իսինի գիյադ ացխադեմենով ռամոդին մետուեշի, իսինի ապիրեմեն խելիս ուլուվաշի ուկան դավրուն էպաս։ Իմ շենտխովաշի թուկի սակարտուրոս արեխոլ որ ռիալուր կանդիդատուրազ է, դա ես ինպորմացիա ռիալուրի արիս տա արարիս չորի, ես արիս բատոնի Սերգեի ենքո դա բատոնի Հարիբաշվիլի։ Կանմե ուրդեպի դա ուտխիրոմ է պիրադետ բատոնի Սերգեի ենքոս սացին ստավիլուրի պոլիտիկուրի սիտուածիս դաճերաս, ստավիլուրի պոլիտիկուրի սիտուածիս դաճերաս, ռոմելից արունդը գադայիզատոս կավոշի։ Սինարում դեկ շեմտխովաշի, թուկի արիքն են բազլիերի պրեմիեր մինիստրի, ամշեմտխովաշ Սակարտորոս չիրդեպա ձլիերի պրեմիեր մինիստրի, դա խեոնդերի մինիստա կապինետի դան ես էտի պիրոնևա կախլավ խորդով խորոտ շինանգասակութա մինիստրի իրակլի Հարիբաշվիլի։ Հարիբաշվիլի իկնեպա իմիս գարանտի, ռոմ Սակար Thank you.
მე ლაკონურად ვიტყვი ამის შესახებ, რომ იმერლიშვილი ჯობია ბოკერიას, მაგრამ ბოკერიას ჯობნა არ ნიშნავს, რომ ეს არის იდეალური კანდიდატურა. დანარჩენს რა თქმა უნდა დრო გვაჩვენებს, მაგრამ იმ კონტექსტში, რომელ კონტექსტში მე ვსაუბრობდი, რა თქმა უნდა უშრობის საბჭოს ახალი მდივნის კანდიდატურა არ არის ძლიერი პოლიტიკური ფიგურა, რამაც რა თქმა უნდა შესაძლოა გაუძნელოს საკმაოდ ბევრი საქმე უშრობის საბჭოსაც და პრეზიდენტის ადმინისტრაციასაც. თუმცა მე ვიმედოვნებ, რომ მე ამ პროგნოზში ამ შემთხვევაში შევწდები და ქალბატონი იმერლიშვილი იქნება ღირსეული უშრობის საბჭოს დივანი. დაველოდოთ საქმე მომშენმან გამოგაჩინოსო ამაზეა ნათქვამი. აი, როდესაც მე ვსაუბრობ ბატონ ირაკლი ღარიბაშვილის კანდიდატურაზე, მე არ ვისაუბრებდი ესე კატეგორიულად ღარიბაშვილის კანდიდატურაზე პრემიერ-მინისტრის პოსტზე, თუ არ იქნებოდნენ ნაციონალური მოძრაობა, თუ არ იქნებოდა არჩევნებში მეორე ადგილზე. არჩევნებში მიღებულმა მეორე ადგილმა საკმაოდ რთული პოლიტიკური კლიმატი შექმნა საქართველოს პოლიტიკურ სივრცეში. ფაქტობრივად დამლაშავე ძალა საპრეზიდენტო არჩევნების შედეგად გამოცხადდა ერთადერთ პოლიტიკურ ოპოზიციად, რაც ჩემი ღმართმენით არის უდიდესი სტრატეგიული შეცდომა, რომელმა სტრატეგიულმა შეცდომამაც შესაძლოა ძალიან ცუდი შედეგები გამოიღოს. სხვათა შორის არჩევნებამდე ბევრი ექსპერტი, მათ შორის ამ ექსპერტებს ვეთანხმებოდი, მე ვსაუბრობდით იმაზე, რომ ეს არის არჩევნები არჩევანის გარეშე. და ფაქტობრივად ესეც იყო, იმიტომ რომ ეს დაადასტურა მოსახლეობის დაბალმა აქტივობამაც, რადგანაც მოსახლეობა ფაქტობრივად არ მივიდა არჩევნებზე და ფაქტობრივად მოსახლეობა იყო ბოიკოტის რეჟიმში. მაგრამ აქ მე მინდა ვისაუბრო ერთ ფაქტორზე, რომელ ფაქტორზეც არავის არ გამომახვილებია ყურადღება. ეს არის ქალბატონი გურჯანაძის ფაქტორი. მე იმედ გაცრუებული ვარ ქალბატონი გურჯანაძის მოქმედებით. მე არ ვამბობ, რომ გურჯანაძე უნდა გამოსულიყო ქუჩაში, რა თქმა უნდა ის არ უნდა გამოსულიყო ქუჩაში, არავითარ შემთხვევაში გურჯანაძე და არც არავინ ნებისმიერ სხვა ქუჩაში არ უნდა გამოსულიყო, მაგრამ გურჯანაძის ქმედებებმა შეიძინა პოლიტიკური გარიგების ელფერი. გურჯანაძემ მიიღო ყველაფერი, რისი მიღებაც მას სურდა. გურჯანაძემ მიიღო აინაზღაურა მილიონი ლარი, რომელი მილიონი ლარიც დაიხარჯა საპრეზიდენტო არჩევნების შედეგად. გურჯანაძემ მიიღო სახელმწიფო დაფინანსება მისმა პოლიტიკურმა ორგანიზაციამ. გურჯანაძემ მიიღო მომავალი არჩევნებისთვის საარჩევნო კომისიებში ყველგან თავიანთი წარმომადგენლის დანიშნვის უფლება. მე სიმართლე გითხრათ, არ მეგონა, რომ ქალბატონი გურჯანაძე ესეთი ტიპის გარიგებაზე წავიდოდა. პოლიტიკური თამაში შეასრულა. დიახ, მე და ქალბატონინოს როდესაც ჰქონდა შეხვედრა და იქ იყო საუბარი, გარკვეულ საუბრები იყო, მე მას ერთი კითხვა დაუსვი: თქვენი ბრძვით პირველი ადგილისთვის, მეორე ადგილისთვის თუ მესამე ადგილისთვის? გაირკვა, რომ ის იბრძოდა მესამე ადგილისთვის. და არა, პირად საუბრებში არ დაუდასტურები, რა თქმა უნდა ეს, მაგრამ როგორც არჩევნების შედეგებმა გვაჩვენა, ის იბრძოდა მესამე ადგილისთვის და იბრძოდა. არა, ფინანსურზე არ მაქვს, მან ფაქტობრივად კვალიფიციურ სუბიექტად აქცია თავის პოლიტიკური ორგანიზაცია. საკმაოდ დიდ, რა თქმა უნდა, სახელმწიფო დაფინანსებას მიიღებს მისი პოლიტიკური ორგანიზაცია და ამავე დროს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, თქვენ იცით, რომ თუ 5%-იან ბარიერს გადალახავდა რომელიმე კანდიდატი, ის მიიღებდა მილიონ ლარს, აუნაზღაურდებოდა მილიონი ლარი. მე არ დამითვლია, ვინ რამდენი დახარჯა არჩევნებში და კონკრეტულად ქალბატონმა ბუჯანაძე მილიონი ლარი დახარჯა, 2 მილიონი დახარჯა თუ 100,000 ლარი დახარჯა, და ეს არ არის ჩემი საქმე, ეს ალბათ კონტროლის პარატის და სხვა ესეთი ტიპის ორგანიზაციების საქმე არის. მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება, რომ საპრეზიდენტო არჩევნებით ის მოგებული დარჩა. და როდესაც საუბრობ უკომპრომისობაზე, როდესაც საუბრობ იმაზე, რომ
შენ ხარ ერთადერთი რეალური ოპოზიციური ძალა, მე ვთვლი რომ ესეთი ტიპის პოლიტიკურ გარიგებაში იქნება თუ პოლიტიკურ თამაში არ უნდა შეხვიდე. იმიტომ რომ ეს არის ვინმესთან არა იცით რა არის მე შეიძლება პოლიტიკური გარიგებაში შეიძლება შეხვიდე პიროვნებას შეიძლება შეხვიდე სისტემასთან შეიძლება შეხვიდე ხელისუფლებასთან თლიანად შეიძლება ეს ამ პოლიტიკურმა გარიგებამ შეიძინოს ერთი ელფერი რომ ეს არ იყოს რაღაც კულუარული საუბარი მაგრამ არჩევნების შედეგების შემდგომ მოხდეს დადგეს ის შედეგი რომელიც ჩვენ გსურს მე არ მინდა დღევანდელ ეტაპზე ინფორმაციის ნაკლებობის გამო ვისაუბრო იმაზე კონკრეტულად რომელ პიროვნებებს შორის შედგა გარიგება მაგრამ ფაქტი იმის თაობაზე რომ აქ არ იყო ბრძოლა გამარჯვებისთვის აქ არ იყო ბრძოლა მეორე ტურისთვის აქ არ იყო ბრძოლა იმისთვის რომ ნაციონალური მოძრაობა მეორე ადგილზე არ გასულიყო ეს სახეზე არის დიახ პირდაპირ გეტყვი ქალბატონმა ბურჯანაძემ ნუ ეს ხდება ხოლმე საერთოდ მაგრამ ქალბატონმა ბურჯანაძემ არ იბრძოლა იმისთვის ბოლომდე არ იბრძოლა იმისთვის თუნდაც იმისთვის რომ ნაციონალური მოძრაობა მეორე ადგილზე არ გასულიყო ქართულმა ოცნებამ ბევრად უფრო იბრძოლა ამისთვის რომ ნაციონალური მოძრაობა მეორე ადგილზე არ გასულიყო ვიდრე ქალბატონმა ბურჯანაძემ როგორი პოლიტიკური კონფიგურაციის და გარიგების შედეგად მოხდა ეს ყველაფერი ამას უახლოესი დრო გამოაჩენს და ის დალექილი სიტუაცია გამოაჩენს რომელი სიტუაციაც აუცილებლად დაილექება რამოდენიმე ხანში მაგრამ მე გარწმუნებთ რომ ეს ყველაფერი ნაციონალობის მეორე ადგილზე გასულა რასაც დღეს ქართულ ოცნებას აბრალებენ იყო არა ქართული ოცნების ბრალი არამედ ეს იყო პარლამენტის გარეთ დარჩენილი იმ საპრეზიდენტო კანდიდატების ბრალი რომლებმაც აბსოლუტურად უმიათოთ შეიძლება შემთხვევაში გარიგები წარმართეს თავიანთი საპრეზიდენტო კამპანია და ჩვენ დაგვიდგა სავალალო შედეგი ეს სავალალო შედეგი მე არ მინდა რომ თქვათ რაღაც აპოკალიპტური სურათები დავხატო მაგრამ იცოდეთ და დაიმახსოვროთ ჩემი სიტყვა უახლოეს ხანებში და თვეებში თუ კი არ იქნება ძლიერი ხელისუფლება ეს ყველაფერი უკან მოუბრუნდება ქართულ ამომრჩევლებს დღეს ყველაზე მეტად ბიზნესმენებს წასვლით გახარებული არიან ნაციონალური მოძრაობის წევრები. რადგანაც ისინი აბსოლუტურად ლოგიკურად ფიქრობენ, რომ სუსტი პრეზიდენტის და სუსტი პრემიერის პირობებში მათი პოლიტიკური ამოცანების გადაწყვეტა საკმაოდ ადვილი იქნება. ჩვენი მიზანი უნდა იყოს, რომ ნაციონალურ მოძრაობას ამის საფუძველი და ამის საშუალება არ მივცეთ. თუმცა ეს რა თქმა უნდა საკმაოდ ძნელი იქნება სუსტი პრემიერის და სუსტი პრეზიდენტის პირობებში. და დღეს ჩვენ ამის რეალური საშუალებების წინაშე ვდგავართ. კიდევ ერთხელ განმეორდები. ნაციონალური მოძრაობა ოცნებობს, რომ ხელისუფლებაში იყოს ტანდემი მარგველაშვილი სერგენკო. არა იმიტომ, რომ ან მარგველაშვილი არის მათთან რაიმე გარიგება შანსი სერგენკო, მე ამას გამორიცხავ. აბსოლუტურად გამორიცხავ, რომ ისინი მათთან რაიმე გარიგებაში იყვნენ. ხოლმე ხოლმე იმიტომ, რომ ისინი სუსტები არიან და მათი მორევა ბევრად უფრო ადვილი არის. აი ამიტომ არის ზუსტად ღარიბაშვილის კანდიდატურა აუცილებელი და მიზანშეწონილი. დანარჩენი ყველამდე როგორ დაემთხვევა ჩემი, ჩვენი და ბატონი ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური გემოვნება, ყვალ გამოჩდება, როდესაც ის თავის კანდიდატურას დაასახელებს, მაგრამ მე აქედანაც სურს მას მიმმართო, რომ ალბათ ბატონი ღარიბაშვილის კანდიდატურა იქნება ყველაზე რეალური და ყველაზე რაციონალური.